ნუ მწერ და ნუ მირეკავ ესეთ რო საშიშია. აი ხო, ბოდიში. ხო მენათე უბრალოდ და ვეღარ მოვიდი. არ გამოვა შვილო ვინმე საკუთრება. საერთოდ ნუ ხარ მწერ რა. აი რა მოგივიდა ეხლა რა არ გჭირს ხო ვილაპარაკეთ მე და შენ. 2 და 3 საათში ისე ტვინი გერევა ხოლმე რა გჭირს? ე ჩამოჩქინოს არ შეგიძლია რა. შენ მირევ ტვინს. კაი ხო დავიბრალებ რასაც გინდა არ არის პრობლემა. ესე მოქცევა დაუკრიდი ხალხს. არ ვიცი რა, მართლა აღარ შემიძლია ეს. ძალიან ცუდად ვარ. რატო მითხარ აი რას ვაშავებთ მითხარ? ვაშავებთ. კაი ხო ნუ მოკლედ აღარასდროს აღარ დაგირეკავ რა მორჩევს შო? ხვალიდან ჩემ ხმას ვეღარ გაიგონებ. აი ნუ შენ უფაქი გულყობ რაღაცა წამა გაბრაზდი? აი კაი. წადი რა და აგრძელე სხვებისთვის ცხოვრება. მომეცი რა, მომეცი. არ გაბრაზდა რა.